ასე რა, ახლა ხალხი არა, როგორც ასეთი ხალხის როდენობა ცოტაა კარგი. ახალგაზრდები აქეთ არ შეჭებიან რა. ზოგმა ხელობა ისწავლა, წავიდა, ზოგმა ევროპაში წევიდა. ვერ ნახავ ვერაფერი. შევქმნათ აბა პირობები. მე რა ძალა მაქვს, მაგრამ მივცეთ საშუალება ვერში 2000 ლარი კონდეს თვეში. ისა იყოს ფაბრიკა ქარხნები, არ წავა მაშინ პირობებია, ყველაფერი პირობებზე ქალბატონო დამოკიდებული, ხო ეგრეა? პირობები სხვა რა ხარ, შეშეს არ გვაჭრიებენ. გაზი ყველგან არის, ჩვენთან არ არის. თითქმის ყველგანა. სოხატაურში არის 24 სოფელი. 24 სოფელი. თითქმის ყველგანა და 2 თუ 3 სოფელი დარჩენილი. ხო და ახლა გზა თუ გაკეთებთ, დალოცული გაზის მოგვაწოდე რომ მე აქ ქალბატონო რო უყურე, აქედან ხალხი რომ მუშაობდა ხედავთ იმას იქეთ. ხმაურია. ახლა სამი ჟირაფი ერთმანეთს რო შეაყედო, მე დეინახავ ჟირაფის თავს. ეს სინამდვილეა, მე აქ სიმართლე ვარ აქვს რა თქვი რა. არ შეიძლება მოიძრაო. როდესაც აბა ეს სახლები არ შეიძლება და მოიძრაო, ვისი წაშენდა? ყველა არის გამოტანილი ტყიდან, ბუნებიდან. ძალიან ბევრი იყო მოსახლეობა, ძალიან ბევრი მჭიდრო მოსახლეობა იყო. და მერე ახლა ადამიანი ხე რო ვიზრდება, ვიზრდება და ახმება. ისე რომ ადამიანი ხო ეგრეა.